ახმეტის მუნიციპალიტეტში ღვაწლმოსილი პედაგოგები დააჯილდოვეს. ღონისძიება ზემო ალვანის მეორე საჯარო სკოლამ უმასპინძლა. განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილემ ლევან ღირსიაშვილმა და კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულმა გიორგი ალადაშვილმა 5 პედაგოგს მადლობა გადაუხადეს და მათ სერტიფიკატები გადასცეს. საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის გადაწყვეტილებით მასწავლებლის ეროვნული პრემიის ფარგლებში ღვაწლმოსილი პედაგოგების დაჯილდოება ყველა რეგიონში 10 ოქტომბრის ჩათვლით იმართება. დასკვნითი ღონისძიება კი თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის პროფესიული სახელმწიფო თეატრში 27 ოქტომბერს ჩატარდება. მოხარული ვარო დღეს ახმეტის მუნიციპალიტეტში დავაჯილდოვეთ ახმეტის მუნიციპალიტეტის ღვაწლმოსილი პედაგოგები. მოგეხსენებათ, რომ 27 ოქტომბერს გაიმართება მასწავლებლის ეროვნული პრემია და საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის გადაწყვეტილებით და ინიციატივით ჩვენ ყველა მუნიციპალიტეტში ხვდებით ჩვენს საამაყო პედაგოგებს და მასწავლებლებს და გადავცემთ მათ მადლობის სიგელებს და ესე ვემზადებით მასწავლებლის ეროვნული პრემიის აღსანიშნავად. მისასალმებელია მინისტრის ინიციატივა, რათა მასწავლებლების ეროვნული პრემიის ფარგლებში კახეთის მუნიციპალიტეტში იმართება ღვაწლმოსილი პედაგოგების დაჯილდოვება. მართლაც რომ გამორჩეულია პედაგოგების ღვაწლი ახალგაზრდა თაობების აღზრდაში, რაც ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლის და განვითარების საწინდარია. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ყოველთვის მასწავლებლის დღე მნიშვნელოვანი იყო ყველა მასწავლებლისთვის, მაგრამ დღევანდელი დღე განსაკუთრებულად, როდესაც რაიონის წარმატებულ პედაგოგებს შორის დაგვასახელეს, დაგვაჯილდოვეს და ეს ჯილდო ჩვენთვის იქნება мотиваციის მომცემი, რა თქმა უნდა, უფრო მეტ პასუხისგებლობას გვაგრძნობინებს და უფრო ყოველი გაკვეთილის ჩატარება ჩვენთვის უფრო იქნება რაღაც მოვლენასთან ასოცირებული, იმიტომ რომ აი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხედავდეთ ბავშვების აღფრთოვანებულ თვალებს